26 ივნისი გელზენკირხენი საქართველოს ნაკრების ევროპული თავგადასავლის შემდეგი გაჩერება. ზუსტად 4 საათში გელზენკირხენში ისტორიული მატჩი იწყება. საქართველო პორტუგალიას დაუპირისპირდება და სწორედ ეს 90 წუთი გადაწყვეტს, გავა თუ არა შემდეგ ეტაპზე ჩვენი ნაკრები დაწერს თუ არა ევროპული ისტორიის მომდევნო თავს. ამ შედეგისთვის საკმარისი აღარ არის ფრე, ახლა მხოლოდ და მხოლოდ მოგება გვჭირდება. დილიდან მედიის ჰედლაინებში თუ გულშემატკივრების გულსა და გონებაში უამრავი კითხვა, უამრავი ვარაუდი თუ პროგნოზია, ტრიბუნა დღეს ისევ დაიფარება წითელით და თეთრით. გულშემატკივრებს შორის დღეს არის მერაბ დვალიშვილიც, UFC-ის მებრძოლის მხრიდან კიდე უფრო დამაჯერებლად ისმის სიტყვები: თუ ბოლომდე დაიხარჯები, ბოლომდე იბრძოლებ, ყველაფერი შესაძლებელია. შესაძლოა ჩამოვედი ამ ინსტიტუტის მეგობრებთან ერთად და ახლა ემიგრანტებს ხდები აქ, ახლა გადავინასოთ შენ ცენობაში და მე რა თქმა უნდა თამაშზე მაგისტრისო ჩამოსული, რომ მე როგორც ერთი რიგითი გულშემატკივარი იქ ვიყო და ჩემი წული შევიტანო როგორც გულშემატკივარი. მთავარია ბიჭებმა თავისი მაქსიმუმი გააკეთონ, დაიხარჯონ ბოლომდე და ყველაფერი გამოვა, ყველაფერი შესაძლებელია, სპორტია და თუ იბრძოლებენ და დაიხარჯებენ ბოლომდე, რაში დარწმუნებული ვარ, ძალიან დიდი შანსები გვაქვს და დარწმუნებული ვარ მათ გამარჯვებაში. დიდებული მუხტია და ეს მუხტი მერაბის ახმოსვით გაათმაგებულია, გაასმაგებულია და ერთი სული მაქვს, როდის დაიწყება ჩვენების თამაში და მინდა რომ წარმატება ვუსურვო ჩვენს ნაკრებს და გჯერა აქვს ამს და ყველა იმიდან წყობით ვართ, რომ დღეს მოხდება სასწაული თან 26 რიცხვია, ბევრი დიდებული ამბავი მომხდა 26 რიცხვში და გჯერა დაგვწ ამს, რომ დღეს ჩვენი ბიჭები შეძლებენ იმას, რაც არ გაუგეთები არასდროს. არა, ამ დღემ, არამედ ამ თვემ, ამ ყველაფერმა გაერთიანა საქართველოს. აი ყველა კუთხეში ქართული დროშა ფრიალებს, ყველა ქართველი რო შეძახილიც არის, რომ ჩვენ გავიმარჯვებთ, გომაგობთ ერთმანეთს, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი და ვხედავთ ერთიან ერს. დღეს ევროპის დებიუტანტი ეთამაშება ტურნირის ფავორიტს. ენთუზიაზმი და შემართება ხდება დიდ გამოცდილებას. არ გეგონოთ ამ პატარა ნაკრებს კონტინენტის პირველობის მონაწილეებს შორის გამოუცდელს, FIFA-ს რეიტინგში 74-ეს ქონდეს ვინმეს რიდი ან ვინმეს შიში. აი ასე აღწერა გარდიანმა ნაკრების თამაში და ეს ყველაზე ზუსტად ერგება სულისკვეთებას, რომელსაც სანიოლის გუნდი აჩვენებს. გუნდებრივია, რომ ფოკუსი დღეს მაინც ორ გვარზეა: კრიშტიანუ რონალდუ და ხვიჩა კვარაცხელია. ყველაფერთან ერთად კვარასთვის ეს არის მატჩი კუმირის პირისპირ. რონალდუს ფაქტორს ჩვენ კვლავ დაუბრუნდებით, მანამდე კი აღწეროთ ვითარება. საქართველოს ეროვნული ნაკრებისთვის დღევანდელი მატჩი გადამწყვეტია პორტუგალიას, ის სატურნირო ცხრილში არაფერში შეირდება, მოგებას გულისხმობ. ნაკრები მერვედფინალში არათუ გარანტირებულად არის გასული, არამედ მას აქვს პირველი ადგილიც, ასე რომ ეს პორტუგალიისთვის თითქმის უმოტივაციო მატჩია, ამიტომ მწვრთნელი მარტინესი დაასვენებს ძირითადი შემადგენლობის დიდ ნაწილს და შანსს მისცემს სხვებს. მაგრამ პორტუგალია ეს არის ნაკრები, სადაც მწვრთნელს არჩევანი ძალიან დიდი აქვს და სათადარიგო სკამზეც კი სპორტის მიმომხილველების თქმით თითო პოზიციაზე ორი უმაღლესი კლასის ფეხბურთელი მოდის. ნახოთ ვინ დაისვენებს, მაგრამ ვინც ნამდვილად არ დაისვენებს და არც არასდროს ისვენებს, რა თქმა უნდა, არის კრიშტიანუ რონალდო. წინასწარი ინფორმაციით ის იქნება სასტარტო მდგომარეობაში შემადგენლობაში და მის ფაქტორს ჩვენ კიდევ ერთხელ დაუბრუნდებით. ანუ თქვათ და ვნახოთ რა თქვა მწვრთნელმა მარტინესმა მატჩის წინ ნაკრების მიზნებზე, სავარაუდო შემადგენლობაზე და როგორ შეაფასა მან მეტოქე. გამარჯვებისთვის ემზადებით. საქართველოს ნაკრებმა ევროპის ჩემპიონატზე ძალიან საინტერესო ფეხბურთი აჩვენა. მათ წარმატების მიღწევა ჩეხეთანაც შეეძლოთ და თურქეთანაც. მზადება სრული კონცენტრაციით უნდა განვაგრძოთ და გავიმარჯოთ. ჯერჯერობით საქართველოსთან თამაშზე ვფიქრობთ, ახლა ესაა ჩვენთვის მთავარი მატჩი. პლეი-ოფის შეხვედრებზე კი მხოლოდ ამის შემდეგ გადავერთვებით. შემიძლია ვთქვა, რომ კრიშტიანუ რონალდო სასტარტო შემადგენლობაში იქნება. ის ჩვენი გუნდისთვის მნიშვნელოვანი ფიგურაა. მარტინესმა ამ კონფერენციაზე ახსენა ჩვენი საფეხბურთო ტრადიცია, ჩვენი ვარსკვლავი გიორგი ქინქლაძე. ჩვენ ამ ემოციურ კომენტარს გადაცემის მეორე ნაწილს უფრო ვრცლად დაუბრუნდებით. ზოგადად კი ვთქვათ, რომ ეს კონფერენცია გამორჩეული იყო მეტოქის მიმართ პატივისცემით. ეს ჩანდა ჟოაო ფელიქსის კომენტარშიც, რომელმაც თქვა, რომ არ თვლის, რომ ეს იქნება მარტივი თამაში. იმედი მაქვს, რომ ხვალ კარგი შეხვედრა იქნება და გუნდს დავეხმარები. თუმცა არ მინდა წინასწარ ვილაპარაკო. ვიცით საქართველოს ნაკრების ძლიერი და სუსტი მხარეები. ნახეთ ვიდეოები და ანალიზი გავაკეთეთ. საკმაოდ კონკურენტიანი გუნდია. პატრიოტები არიან. არასდროს ნებდებიან და ბოლო წუთამდე ბრძოლა იქნება. დანებებას რომ არავინ აპირებს, ეს ცხადი იყო ხვიჩა კვარაცხელიას კომენტარშიც, რომელიც ისაუბრა კუმირზე, მაგრამ თქვა ისიც, რომ ამ თამაშებში სახელებსა და გვარებს მნიშვნელობა არ აქვს.
ჩვენთვის დიდი მნიშვნელობა არ აქვს ფეხბურთელის გვარებს და სახელებს ყველას ის პატივცემთ, მაგრამ ჩვენ გამოდივართ მოსაგება თითოეულ თამაშზე, ეს ვაჩვენეთ კიდევაც ჩეხეთთან, თურქეთთან, უნდა გავაკეთოთ ყველაფერი იმისთვის, რომ გამარჯვება მოვიპოვოთ. ხელოს არ გძნობი, პირიქით ბედნიერი ვარ, იმიტომ რომ უოცნებად რონალდოს წინააღმდეგ რონალდოსთან ერთად რომ მითამაშა და ბოლოს უკვე რონალდოს ასაკში არის ევროპაში აღარ თამაშობს და ეხა ისე დაემთხვა რომ ჩვენს გუშინ მოხდა, ძალიან ბედნიერი ვარ თამაშით, პირიქით მოტივირებული ვარ და ალბათ იმის ხო შემიძლია რომ უოცნებები ხდება და იმედია რომ თამაში ჩვენსაც კიდე დასრულდება და მაიკას ჩემსკენ წამოვა ქრისტიანოს. იქნება საქართველოს ნაკრების და ვილი სანიოლის ტაქტიკა. ნაკრებმა ორ ტურში მხოლოდ ერთი ქულა მოიპოვა, ჰქონდა უკეთესი თამაში თურქეთთან, თუმცა უკეთესი შედეგი ჩეხეთთან. ნაკრების შემადგენლობაში ყველაზე მეტად გიორგი ჩაკვეტაძის ძირითადში დაბრუნებას ელიან, ის ჩეხეთთან თამაშის შეცვლაზე შემოვიდა მოედანზე, როგორც იქნა ასევე დაბრუნდება დღეს ოთარ კიტეიშვილი, მაგრამ ჯერ არ ვიცით როგორია მისი ფიზიკური მზადყოფნა, ის შეძლებს იყოს პირველივე წუთიდან მოედანზე თუ შემოვა მოგვიანებით. პრეს კონფერენციაზე შემადგენლობასთან კავშირში კითხვა დაიცვა ბუდუ ზივზივაძესთან დაკავშირებითაც, ამ თემამ წვრთნელი ვილი სანიოლი აშკარად გააღიზიანა. გვენიცით რომ ზივზივაძე გუნდის ნაწილია, მან ითამაშა თურქეთთან რამდენიმე წუთით. ჯერჯერობით არაფერია გადაწყვეტილი. თქვენ თქვით რომ ეს ძალიან პოლიტიკური გახდა. მე საკმაოდ შორს ვარ პოლიტიკისგან, რადგან მე მსურს მართებული გადაწყვეტილებების მიღება, ხოლო ფეხბურთის ფაქტებზე დაფუძნებით. ეს ასაცილოა, რადგან მახსოვს 6-7 თვის წინ ბევრი ადამიანი მაყენებდა შეურაცხყოფას, როდესაც მიქაუტაძე სათადარიგო სკამზე დავსვი და ბუდუ ვათამაშე. ახლა ყოველ დღე შეურაცხყოფას მაყენებს ზოგიერთი სულელი საფეხბურთო მიზეზების გარეშე. და ამას ვერ მივიღებ. მე ვარ ფეხბურთის მწვრთნელი და ეს ყველასთვის ნათელია. ვინ თამაშობს და ვინ არა, ეს სრულიად ჩემი გადაწყვეტილება. უკაცრავად ასეთი ტონისთვის, მაგრამ რამდენიმე დღეა ამის გამო ცუდ ხასიათზე ვარ. კლეთ ნახოთ მიიღებს თუ არა ბუდუ დღეს შანსს პორტუგალიასთან. უნდა ვთქვათ რომ გაცილებით მშვიდი და კორექტული იყო სანიოლი საერთაშორისო მედიასთან, მან მისცა ინტერვიუ ბრიტანულ ტელეგრაფს, სადაც გაიხსენა სწორედ ის მომენტი, როცა მთელი შეხვედრის განმავლობაში მოუხდა ერთ-ერთზე თამაში კრიშტიანუ რონალდოსთან. წვრთნელი ამბობს, 2006 წელს ის ჯერ კიდევ ძალიან ახალგაზრდა იყო, მაგრამ ბევრი საინტერესო თვისება ჰქონდა. მე უბრალოდ მახსოვს ფეხბურთელი, რომელიც ბურთით ყოფნის მომენტში ცდილობდა რაღაც შეექმნა, რისკზე მიდიოდა, ბევრს დარბოდა. რთული იყო ასე დაცვაში თამაში, რადგან ყოველთვის როცა ის ბურთს იღებდა, რამე შექმნიდა. მის წინააღმდეგ ჭირდებოდა და ახლაც გჭირდება დამატებითი კონცენტრაცია. როგორია რონალდო დღეს? ამ თემაზე სანიოლი ასე პასუხობს. ჩვენ ახლა ვსაუბრობთ ფეხბურთელზე, რომელიც ისტორიაში ერთ-ერთი საუკეთესოა. იგივე დონეზეა, როგორც პელე, მარადონა, ზიდანი. ისინი ეპოქალური ფეხბურთელები არიან. განსხვავება ისაა, რომ მან ფეხბურთის უმაღლეს დონეს მიაღწია და კვლავ თამაშობს. ჩემი ფეხბურთელებისთვის ის მოტივაციის შესანიშნავი წყარო იქნება, რადგან ყველა სურს მის წინააღმდეგ თამაში. ამაზე მხოლოდ ოცნებობდნენ, ახლა ეს რეალობაა, მხოლოდ დამატებითი მოტივაციის წყაროა. ციტატის დასასრული და მართლაც საფეხბურთო ფორტუნა უცნაურ ამბებს გვთავაზობს და ასეც ვნახავთ დღესაც. კრიშტიანუ რონალდო იყო ჩამოსული თბილისში 2013 წელს, როცა დინამოს აკადემია გახსნა, მაშინ მას აღფრთოვანებით უყურებდნენ ის ბავშვები, რომლებიც დღეს ითამაშებენ მის წინააღმდეგ. რონალდო მაშინ ამბობდა, რომ მისცამათ გარკვეული რჩევები, გავიხსენოთ ეს საარქივო კადრებიც. პირველი დაბეჭდილება დადებითი იყო. მე ბატონი რომანი დაპატიჟებით ჩამოვიდა, ბედნიერი ვარ რომ აქ ვარ. ახლახან რჩევები მივეცი ახალგაზრდა ფეხბურთელებს. ეს არის დინამო თბილისის მოვალეობა. ძალიან სასიამოვნო ის. მინდა მადლობა უთხრა ყველას იმისთვის, რომ ეს შესაძლებლობა მომეცა. მე პირველად ვარ საქართველოში, ქალაქს კარგად არ ვიცნობ, მაგრამ იმედი მაქვს მომავალში კიდევ ეწოვი თბილისი და უფრო მეტი დრო მექნება ქალაქის დასათვალიერებლად. ეს არის დღე, როცა ამ ბავშვებს შორის რონალდოს წინ დგას გიორგი ქოჩორაშვილი. 11 წლის შემდეგ ქოჩორა ვერსუს რონალდო. დღეს ჩვენი დღეა, ასეთი წარწერით გააზიარა ეს ვიდეო კადრები სოციალურ ქსელში გიორგი ქოჩორაშვილის მამამ, როინ ქოჩორაშვილმა. ნახოთ ეს კადრიც.
გვაქვს კიდევ ერთი ასეთი შეხვედრის არა ვიდეო არამედ ფოტო კადრი სადაც პატარა გიორგი ჩაკვეტაძე შეყურებს კრისტიანუ რონალდოს სპორტული მედია წერს რომ ეს ფოტო ჩაკვეტაძეს აქვს დღემდე სახში თვალსაჩინო ადგილზე და ზოგადად ჩაკვეტაძეს რონალდო იმდენად უყვარს რომ ვარჯიშებზე გოლებს მის სტილში აღნიშნავს ხოლმე ჩვენ მათ შეხვედრასაც ვნახავთ 11 წლის შემდეგ აი მონიტორზე ხედავთ პატარა ჩაკვეტაძე რომელიც შეყურებს რონალდოს მოკლედ ახალი არ არის ისიც რომ რონალდოს ფანია ხუჩა კვარაცხელია რომელიც ელისმისგან მაისურს ასევე ჟორჟ მიკაუტაძე რომელიც სპორტის მიმოხილველები ამბობენ რომ მისი კუმირის მსგავსად ცივსისხლიანი ფორვარდია ვიდრე სტუმრებთან ერთად ჩვენ შევაჯამებთ შევადარებთ ორივე ნაკრების შანსებს მოტივაციაზე ვისაუბრებთ გადავალოთ თვალი რამდენიმე საინტერესო ფაქტს პორტუგალია მეცხრე თამაშობს ევროპის ჩემპიონატზე საუკეთესო შედეგი მას ჰქონდა 2016 წელს როცა გახდა ჩემპიონი ევროპის ჩემპიონატზე სადებიუტო გამარჯვება პორტუგალიის წინააღმდეგ ამდრომდე აქვს საბერძნეთის ნაკრებს მოპოვებული თუ კრისტიანუ რონალდო მოედანზე გავა ის გახდება პირველი ევროპელი ფეხბურთელი რომელსაც დიდ სანაკრებო ტურნირზე 50 მატჩი იქნება ჩატარებული 28 ევროპის ჩემპიონატზე 22 მსოფლიოზე რონალდო მეექვსე თამაშობს ევროპის ჩემპიონატზე და რეკორდსმენია უკვე ამ ტურნირზე როგორც მატჩების ისე გოლების რაოდენობით 14 გოლი აქვს გატანილი 27 მატჩში და დღესაც იქნება ძირითადში როგორც ვთქვით. კიდევ ერთი სტატისტიკიდან კიდევ ერთ საინტერესო ამბავი, პეპე ყველაზე ასაკოვანი ფეხბურთელია, ვისაც ევროპის ჩემპიონატზე უთამაშია, 41 წლის და 17 დღის იყო თურქეთთან მატჩი, სავარაუდოდ დღეს ისიც იქნება მოედანზე. თქვა საქართველოს ნაკრებისთვის საინტერესო სტატისტიკაზეც ევროპის ჩემპიონატების ისტორიაში ორჯერ იყო შემთხვევა, როცა დებიუტანტი გავიდა ჯგუფიდან მიუხედავად იმისა, რომ წაგებული ჰქონდა პირველი მატჩი. ეს მოახერხა სლოვაკეთმა, მოახერხა ჩრდილოეთ ირლანდიამ, ორივე 2016 წელს, მოკლედ ნახოთ ამ სტატისტიკაში მესამე გახდება თუ არა საქართველო. საქართველო და პორტუგალია ამდრომდე ერთხელ შეხვდნენ ერთმანეთს 2008 წელს ამხანაგურ მატჩში. პორტუგალია მოიგო 2-0. იმ შეხვედრიდან დღეს ორივე ნაკრების შემადგენლობაში არის სამი ფეხბურთელი: პეპე, კრისტიანუ რონალდო და გიორგი ლორია, ჩვენი მეკარე. თუმცა სტატისტიკისთვის ალბათ უფრო საინტერესოა მეორე შეხვედრა. ზუსტად 1 წლის წინ, 21 ივნისს საქართველოს 21 წლამდელთან ნაკრებმა დაამარცხა პორტუგალიელი თანატოლები 2-0 და აი ამ მატჩში ითამაშეს მათ, ვისაც დღეს ჩვენ გულშემატკივრობთ მოედანზე. აქ იყვნენ გიორგი წიტაიშვილი, აზორ მექვაბიშვილი, გაბრიელ სიგუა, ზურიკო დავითაშვილი, გიორგი გოჩოლეიშვილი. პორტუგალიელთა მხრიდან მაშინდელი შემადგენლობიდან დღეს განაცხადში არიან ფრანსისკო კონსეისაო, პედრო ნეტო, ჟოაო ნევეში. სტატისტიკა უბრალოდ საინტერესოა, თუმცა მთავარი დღეს რა თქმა უნდა გადაწყდება გელზენკირხენში, გადაწყდება მოედანზე 90 წუთში, რომელიც დაიწყება ზუსტად 23 საათზე და ბოლოს მაინც ვთქვათ, როგორც არ უნდა დასრულდეს თამაში საქართველოს ევროპაზია და ეს ჩემპიონატი არის საფეხბურთო ზეიმზე მეტი მთელი ქვეყნისთვის. ეს არის ევროპული იდენტობის გამოკვეთა, ქართველი ხალხის არა მხოლოდ სპორტული, არამედ პოლიტიკური თუ იდეური განაცხადი. საქართველოს ეროვნული ნაკრები არ იქცა ამ ტურნირის ტურისტად, როგორც ამას ვარაუდობდა თავიდან პრესა. ფეხბურთელებმა გაცილებით მეტი უთხრეს დიდ აუდიტორიას იმ ქვეყნის შესახებ, რომელიც არის ევროპაზე და რომელსაც სურს იყოს ევროპაშიც. ახალი გეოპოლიტიკური ევროპის ფორმულა ეკუთვნის ოლაფ შოლცს, ეს არის ევროპა ლისაბონიდან თბილისამდე და სიმბოლურია, რომ დღეს მოედანზე ამ პოლიტიკური ფორმულის განსხეულებას ვნახავთ, ვნახავთ თამაში კრისტიანუ რონალდოდან ხუჩა კვარაცხელიამდე ან პირიქით. როგორც ბოლო 24 საათია ფეხბურთის გულშემატკივრები პროგნოზზე საუბრისას ყველაზე ხშირად იმეორებენ, ბურთი მრგვალია და დატომაც არა.